ერთ დროს იმისგან, რაც მსოფლიოში ყველაზე დიდი სატვირთო თვითმფრინავი იყო, ახლა ეს ღადარჩა. უკრაინული სამხედრო ძალების განკარგულებაში მყოფი ლეგენდარული AN-225 რუსმა სამხედროებმა 27 თებერვალს ომის დაწყებიდან მესამე დღეს გაანადგურეს. თვითმფრინავის ნახევარი სულად იყო განადგურებული მთავარი ადგილი, სადაც პილოტები ვისხედით, სადაც ფაქტობრივად ვცხოვრობდით და მთელს ჩვენს დროს იქ ვატარებდით. სულად განადგურებული იყო. დმიტრო ანტონოვმა მრიასთან ერთად ბოლო რეისი 5 თებერვალს შეასრულა. ის დანიიდან უკრაინაში ჩაფრინდა. ვიმეორებდი, სანამ საკუთარი თვალით არ უნახავ, არ დავიჯერებ მეთქი. კაპიტანმა თავისი თვითმფრინავის ნახვა მას შემდეგ შეძლო, რაც რუსულმა ჯარებმა ჰოსტომელიდან უკან დაიხიეს. კაპიტანმა ანტონოვმა თავის მრიასთან ერთად 1500 საათი ფრინა და მსოფლიო შემოიარა. თვითმფრინავი გამოიყენებოდა ელექტროსადგურებისთვის გენერატორების გადასატანად, უზარმაზარი ქარის წისქვილების, ცხოველების და ჰუმანიტარული დახმარების გადასაზიდად. ყოველთვის უამრავი ადამიანი იყო, ვისაც აინტერესებდა მრია როგორ დაფრინავს, როგორი დიზაინი აქვს, როგორი კონსტრუქცია. დმიტრო ანტონოვი ამბობს, რომ თვითმფრინავის შეკეთება უკვე შეუძლებელია, თუმცა შესაძლებელია ახლის აშენება. ანტონოვის ქარხანაში კიდევ ერთი მრიას ნაწილები გამზადებულია, თუმცა ახალი მრიასთვის 8000 მილიონიდან 3 მილიარდ დოლარამდე თანხაა საჭირო. ანტონოვი ამბობს, რომ თვითმფრინავის თავიდან აგებას კომერციული მიზნებით აზრი არ აქვს, მაგრამ მისი გამოყენება სხვა მიმართულებით შესაძლებელია. ჯერა, რომ მრიას თავიდან ააგებენ, არა როგორც კომერციულ პროექტს, არამედ როგორც სიმბოლოს. სიმბოლოს არა მხოლოდ უკრაინისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. გამარჯვების სიმბოლოდ.